საქართველოს ცენტრალური საარჩევნო კომისია 5 თებერვლიდან საარჩევნო ადმინისტრაციის მოხელის სასერტიფიკაციო გამოცდებს ატარებს. სერტიფიცირების მიზანია საქართველოს მოქალაქის საარჩევნო კანონმდებლობის ცოდნისა და ზოგადი უნარების დადგენა. შემდგომში საარჩევნო ადმინისტრაციის მაღალკვალიფიციური მოხელეების შერჩევის მიზნით გამოცდა ელექტრონული ტესტირების მეთოდით ჩატარდება. ტესტირებაში მონაწილეობის მისაღებად 28 იანვრის ჩათვლით გაიარეთ ონლაინ რეგისტრაცია ვებგვერდზე www.electionreforms.g. რეგისტრაცია მხოლოდ რამდენიმე წუთს მოითხოვს. ელექტრონულ განაცხადში შეავსეთ შემდეგი ველები: გვარი, სახელი, პირადი ნომერი, დაბადების თარიღი, მისამართი, სქესი, საკონტაქტო ინფორმაცია, ტელეფონი, ელ-ფოსტა. რეგისტრაციისას შეგიძლიათ სურვილი სამეფს შეარჩიოთ გამოცდაზე გამოცხადების თარიღი და დრო. შევსებული განაცხადის გაგზავნისთანავე ავტომატურ რეჟიმში და ასევე ელექტრონულ მისამართზე მიიღებთ შეტყობინებას რეგისტრაციის დადასტურების შესახებ. თუ ინტერნეტთან ხელი არ მიგიწვდებათ, დასარეგისტრირებლად მიმართეთ სასერტიფიკაციო გამოცდის სამდივნოს მისამართზე: ქალაქი თბილისი, დავით აღმაშენებლის ხეივანი, 13 კილომეტრი, 10 საათიდან 18 საათამდე, შაბათ-კვირის გარდა. თან იქონიეთ საქართველოს მოქალაქის პირადობის დამადასტურებელი მოწმობა ან საქართველოს მოქალაქის პასპორტი. დამატებითი ინფორმაცია, მათ შორის სასერტიფიკაციო გამოცდის ტესტები, იხილეთ ვებგვერდებზე www.cesco.g ან www.electionreforms.g ან დაგვიკავშირდით ტელეფონის ნომრებზე 2-51-00-51 ან 2-61-21-11.